დაწმინდა ისა სუფისათა ამინ. ზმანოდან დღეს ჩვენ წავიკითხეთ სამოციქულოდან მეორე ხორიტელთან და ეპისტოლეს მეთორმეტე თავი. ეს ეპისტოლე საერთოდ და მეთორმეტე თავი განსაკუთრებით უმნიშვნელოვანის და უმთავრესი ახალი აღთქმის უმნიშვნელოვანი ფრაგმენტი ახალი აღთქმის ციგნებისა ზმანოდან. აქ ჩვენ ერთ მეტად საინტერესო სულისთვის ძალიან სასარგებლო საკითხს უნდა შევეხელთ. ამ საკითხის შესახებ ჩვენ წლების განმავლობაში ვისაუბრია, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა ამოვადიდოთ, კიდევ ერთხელ უნდა ხაზი გავუსვათ და კარგად დავიმახსოვროთ ზმანოდან. ნუ, როგორც ყოველთვის საამობით გავივა რეზოში, ღამით განსაკუთრებით, რეზოში დავწდები. ეხა ამას რა მოვამოვიდებით, ეხა იმიტომ კი რომ ყოველ ქადაგებაზე ვთქვა რომ გავედი ეზოში, ავხედე ღამე საათს და უყურებ ვარსკვლავებს, აქ კიდე სხვა დათვრდა. მოკლედ ისევ ჩვეულებისა გავედით, ავჯექი მიკრომი, სხვადასხვის მოგიწოდებთ რომ ვისაც აქვს ამის საშუალება, ზოგი მაღალ სართულზე ცხოვრობ, ზოგი თაზე ცხოვრობ, აი ვარსკვლავ ზოგი საერთოდ ვინ სოფელში ცხოვრობ, აი ღამით ვარსკვლავებს შეხედეთ ეს ჯერდი მთლიანა ნერვის სისტემას აწყნარებს, მერე ძალიან მობილიზაციას აკეთებს გონების, გონებას უკეთებს და ამდენად ძალიან მნიშვნელოვანი და საჭიროა. გავედი ავხედე სას და ამ დროს ჩართული იყო სადღაც ეთქობა ტელევიზი და დებატები იყო, პოლიტიკური დებატები. და ეს ვარსკვლავს ჩანდა ძმანოდა დანო, როგორ აშკარა ჩანდა რა მოვება ეს ცხოვრება და რა სისულელი ეს ყველაფერი, ეს პოლიტიკური ცხოვრება და გამახსენდა რა თქმა უნდა ეკლესიას ამოვებათან და ყოველი ამოვარს განდიდრდი ამბობს სოლომონი, მერე განვიდიდე, მაგრამ მივხვდი რომ ამოვება ყოფილეს ყველაფერი და რომ არ არის სარგებელი ამზის ქვეშეთში. და აი ახლა დავიწყოთ დღევანდელი 60-ის კითხვა. მე ორ ნაწილად წავიკითხე. პირველ ნაწილში ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მეორე ნაწილში უმთავრესი. რას ამბობს პავლე მოციქული? ვიცნობ ერთ კაცს ქრისტეში. ოღონ ეს კაცი თვითონ თავდაპირველად არ თქვა ეს, რომელიც ამ 14 წლის წინ არ ვიცი სხეული, არ ვიცი უსხეულო, ღმერთმა იცის რომ აპაცებული იქნა მესამე ცამდე. აპაცებული იქნა 64-ში და ისმინა ემით უთქმელი სიტყვანი, რომელთა გამოთქმაც არ ძალუც კაცს. ედავთ რა არის სამოთხე. შილად გაიგონებთ ესეთ სიტყვებს, ხო? აბა ვინ დაბრუნებულა, ვინს უნახავს სამოთხე, ეს ყველაფერი თქვილი. აი პავლე მოციქული, თავ მოციქულთან, მაგრამ გარა ერთია პავლე, განა 12-დან მოციქულთან ზმანოდან იოანე ღვთისმეტყველმა არიხილა ზეციური იერუსალიმი და აპოკალიფსი არ ჩაწერა ბოლო თავები ზუსტად მაგას მას ეკუთვნის ამ გამოცხადებას. ესე იგი იოანე ღვთისმეტყველის, ესე იგი თომა მოციქულის საერთო 12 მოციქულთან ცხოვრებაში ბევრია გამოცხადება. მოციქულთა მოწაფეებშიც ძალიან ბევრია გამოცხადება. შემდგომაც გრძელდებოდა ეს, თქვენ იცით რომ მე ხარო არ მოყვე სათიკაო 70 მოციქულში იყო ძალიან ბევრი გამოცხადება. ეს უყველაფერი ბეჭედი, ეს უყველაფერი დასკულია ის არსებობის იმ ქვეყნიური მარადიული ცხოვრების ზმანოდან. თქვენი ცი სინა სინელი იოანე კიბის ამწერი, ეს ხო უსერიოზულესი კაცი იყო, ეს ხო უდიდესი ფსიქოლოგი, ფილოსოფოსი კაცი იყო. ანუ მე ამით რას ვამბობ, ის კი არ იყო რომ რაღაცა ბელენგარაჩკა და რაღაცა ელანდებოდა და ეს არამედ უსერიოზულესი, აბა კიბე აიხეთ კიბე და მერე მის გვერდით დადებით ნებისმიერი გინდა წარმართი და ვინც გინდა ფილოსოფოსის ნაწარმოები და ნახავ
რა უსუსური აღმოჩნდება ყველა ანუ ჭეშმარიტი კი დასწრული და იცი თქვენ კიბის ამწერელი იყო მონანთა მონასტერში სადაც რომელ მონასტერშიც გარდაიცვებოდა რა ბერი მივიდოდნენ მუხლის ჩოკი დანარჩენი ბერები და ეუბნებოდნენ ძმაო სათხარ იმ ქვეყნად დელაპარაკებოდნენ აქ აქ ქვეყნიდან დელაპარაკებოდნენ იმ ქვეყანაში ეს კიდევ ერთი დასწრული და უამრავი ძმანო და დანო უამრავი ვასილი ახლის ხილვები და ასე შემდეგ იქ ეკლესიის ისტორიაში და ბოლოს აგერთ უნდა ავიღოთ მე-19 საუკუნის სერაფიმ საკუთარმა რაიხილა ძმანო და დანო და ასე შემდეგ აი ეს დასტურია და მე ერთ ამბავს მომიყვებით ეხლა ესე იგი პავლე მოციქული იქნა აკაცებული ზეცაში თქვენი ცი პავლე მოციქული როგორ მოიქცა ხო მოიქცა შემდეგნაირად რომ დამასკოში მიდიოდა ქრისტიანების დასარმევად და ამ დროს გზად ერთ-ერთ მოსახლეში დახტა გამოეცხადა ქრისტე და იცით ეს ისტორია მოკლედ თქვენ და ბევრი ამბობს რომ აი პავლესნაირად ატვარაცხელება ყველას საქმე იმაში რომ მერტმა ხო იცის ჩვენ ფსიქოლოგია ამიტომ ყველას ერთნაირად ექიმი ხო არ არის ესეთი გამოცდილი ექიმი ხო ყველას ერთ წამას ვთქვათ გამოუცხეს მაშინ ხო დაღუპავს თქვა აი ესევე დაღუპებით სულიერად ამიტომ მერტმა იცის ვის როგორ გამოეცხადოს თუ ნარკომანობიდან როგორ მოიყვანოს და ასე შემდეგ ნანო ვი როგორ მიდის ეს ვიცი ჩვენ ყველა ერთად აღმოდის ეკლესიაში ძმანო და დანო აი ახლა ეს სასწაული რა ეს მოგიყვება ჩვენ ხელი მოვაწერეთ რა თქმა უნდა რომ ირანთან შეწყდეს ეს უვიზო რეჟიმი რადგან ჩვენი წინამდები უბრალოდ ამას ეწირებოდნენ რომ მართლმადიდებლობა შეენარჩუნებინა თვითონ და მართლმადიდებლობა გადაეცა თავის შვილებისთვის ესე მოვიდა აქამდე ჩვენი წინამდების დახურვის სისხლით შენი ვიც აქ გახარ თქვენი ბაბუების დახვილი სისხლიდან ისე კი არა უბრალო და ისე კი არა მეფე ბრძანებდა და ამიტომ ყველა ჭეშმარიტებას ეცავდა ყველა მართლმადიდებლობას ეცავდა მეფესაც არაპატიებდნენ არა მართლმადიდებლობას და იცით თქვენ კონსტანტინე მირზა რომელიც მუსლიმი მეფე იყო და მოინდობა გამუსულმანობა ქართველების შეიკრიბნენ კახელები გამოჭრეს ხელი და დააგდეს და ყველა ისიკი იყვნენ იყო რომ ამას არაპატიებს ქართველი და არც დღეს არაპატიებს ქართველი არ არის ჯერჯერობით მდგავდნენ ფეხზე და იმედია რომ მოლოდნენ ვიდგენენ და ამის შეწირებით და ეხლა ესე შემოვაყარო რომ ესე უბრალოდ მოვიდნენ და მუსულმანებმა ჩაიბარონ ჩვენი ქვეყანა ესე არ იქნება მაგრამ ღვთისგანგებით ხდება ხოლმე რომ ისინიც ინაკლებიან და გადმოდიან ქრისტეს ჯურზე აი ერთ-ერთი მაგალითი ალბათ იცით გუშინ ირანელი გვესწრებოდა საღამოს ლოცვაზე ესწრებოდა კაცი რომელიც რამოდენიმე თვეა ჩამოვიდა და ესეთი რამ დაიმართა იმედია რომ მართალია საბაღე ამიტომ ზოგმა თქვა ყვარ იგონებს იმედია რომ მართალია იმიტომ რომ მათ ემართებათ ესეთი რამ ირანი სპარსეთი ძველი ქრისტიანული ქვეყანა იყო იქ ძამბე ქრისტიანი იყო ძმანო და დანო და მოწამეები არიან და მათი მოცვით ხდება ეს უკვე მიზანდარი ხდება ესეთი რამ ბევრსმენია ჩვენ ხო ტყვილი არ იქნება იმედია იმიტომ რომ ბევრმა თავის კი დაბოიცი თქვენ ირანელებმა და ეს კაცი ყובה ტირილით თან ამას ვერ ეთამაშებს ტირილით ყובה რომ ერთხელ სახში მიჭედიოდა განათდა სახლიო და გულიგამის და მეგონა მოკვდიო ხდებოდი მეგონა და ამ დროს სიმიოდი დაიხატავ მაღალი კაცის ოღონ სახე იმდენად უწინავდაო რომ ვერ გავიგე ვინ იყო და ვეუნები რა ხდებაო შიშითო და მეუნებაო სიტყვები უთხას მარცულად მე ვარ იესო ქრისტეო და მინდა რომ შენ ჩემთან წამოყვიდე და აი ეს გავიდა ეს გამოცხადება და იმდენად თან შეშინდი მაგრამ იმდენად გამიხარეო რომ წავედიო კათოლიკურ ეკლესიაში წავედიო და იქ ვესწრებოდი რამოდენიმე ჯერ წირვასო და ბოლოს აი მაგათი სახეც გამოვიდა პატერიო და თქვაო წადიო რა აქ მომოდი ხარ შენს გამო შეიძლება პრობლემები შემიქმნა მეო და გამომარდო და მე მოხდა ისე რომ
ჩვენ რელთან დაახლოვდა და მოკლედ აქ მოიმანა ჩვენ ახლა გადავიმან სამართლე იმ მღვდელთან, რომელმაც მარსული იცის და მოინახლება სულ მალე ცოლსაც მონათლავს თენათესაობას. ისინი იცი როგორ არის, ზოგიერთი ხედავთ ალბათ სპარსელები სად ჩამოდიან ირანელები, ზოგი ძალიან უბრალო და კაი ხალხი ამჩნევ, ზოგი კი არ ისე იერსახეს ცეთობა, მაგრამ ზოგი ძალიან უბრალო ურთიერთობაში ძალიან საოცრება. მე მახსენდება ერთი მრევლმა მითხრა, რომ ერთ სპარსელ ირანის ელჩს რამოდენმე წლის უკან მოხდა ესეთი რა, პაჩკი თო დაუვარდა ძალიან დიდი ფულიო, როგორც ეთქვა ჩვენ მაღაზიდან გამოდაო და მე ნახე ეს ფულიო და უკვე რომ მიდიოდა გამოვეკიდეო და მივეციო რაღაც 15000 დოლარი იყო თუ რაღაც და გავოგრდა თურმე და მომიყვანაო ბებიებიო შვილიშვილებიო ნათესავებიო მოდიოდაო მაღაზიაში და ეუბნებოდა აი ეს ქალია ის ქალი გამიგე აქვთ მაგარ რაღაც ისეთი რომ ადვილად მოიქცევიან ძმაოდან რა თქმა უნდა არა ყველა ის ბუდეც არის რა თქმა უნდა ტერორიზმის და მაგრამ ბევრი არის ხო ეგრეა ძმაოდან აი ესეთი მეცნიერება და აი ესე ხდება ხოლმე ზოგჯერ როგორც პავლეკოს დღესაც ხდება ისეთი რა და აი რა ახლა მნიშვნელობა მნიშვნელოვანი ის არის ძმაოდან ვაკ პირდაპირ სოციალური ადამიანი იყო სამოთხეში სოციალური ადამიანი თან სოციალური ვი მათوارა და ვიგინდარა კი არა კაცი რომელმაც თავი დადო დიდი სიყვარული დადო თავი ბოლოს ეროდებოდა ამ სიკვდილს რომ ქრისტესთან შეერთებოდა და რა თქმა უნდა მთელი მსოფლიო მოაქცია და ვიცით ეს რომ სასწაულია და უთხო არის და ღვთის ბეჭედია ასე რომ ძმანუდა დანო აი ამ სიკვდილს მიაქციეთ ყურადღება და ნახეთ რომ პავლე მუსიკული სოციალი იყო ატაცებული სამოთხეში და მეორე თავეს დავაგზელე. მაგრამ პროფესორად სანამ მივალ იმ მეორე თავეს საკითხთან, მე მივახლოვდები მამა რაფაელ კარელინის ქადაგებიდან ამონარიდით ძმანოდა და მამა ლაზარეს 40 იყო, რა თქმა უნდა ავედი. ამას წინათაც ვიყავი მამა ლაზარეს მონასტერში და ველა ვესაუბრე წინა მწვას იგუმენ არსენის, რომელიც გასულ პატრიარქმა დანიშნა იგუმენა და დიდი სიხარული გამოიწვია ჩვენში ამ კაცის დანიშნა, რადგან ეს კაცი არის აღზრდილი მამა ლაზარესი და ვისაუბრეთ და ერთი უბრალოდ ჯერ 40 სამბავს მოყვები მამა ირაკი ადგა იქ სადმიგზელებს ვამბობდი და мама ირაკი ჩიჭაროვმა თქვა რომ мама ალექსანდრეო მახსოვსო ერთხელო мама ალექსანდრეო შეხვედრებზე ჩვენ რო ვატარებდით შეხვედრებს ვიკრიბებოდით იმ შეხვედრაზე გითხრაო რომ ამერიკელები და სვები ამაყობენ ატომური ბომბითო ნეიტრალური ბომბითო ესო არაფერი არ არისო мама ალექსანდრე პავლოვი ერთხელ ეთქობა მე ეთქობა კი არ მახსოვს რომ მითქვია და ყველაზე მთავარია სულიერი ატომური და ნეიტრონული ბომბა ვის აქვს და мама ალექსანდრემ მაშინ მითხრა რომ სულიერი ატომური ბომბა და ნეიტრონული ბომბა გვაქვს ჩვენ мама რაფაელის ქადაგებები და мама ლაზარეს ქადაგებები და მართლაც მანოდა და ყველა ვინც კი თავის სრულ იდეას, თავის სრულ რელიგიას წარმოაჩენს და გვეუბნებიან და ესხმიან მართლმადიდებლობას, საკმარისია мама, ну ах, რა თქმა უნდა, ქრისტიანული ძველი მამები და მაგრამ თანამედროვე პერიოდია, ხო ჩვენ გასაკუთრებით ვჭირდება თანამედროვე ღვთისმეტყველთა სწორი მიმართულება და ძლიერი ქადაგებები. და როდესაც ჩვენ ავიღებთ და мама რაფაელის და мама ლაზარეს ქადაგებებს დაუპირისპირდებოდით, იქ ყველაფერი ცა ნაცარკუტად იქცეოდა და მათი იდეა და მათი სულიერია და მათი ყველაფერი იფშვნებოდა და ინგრეოდა ძმანოდა დანო. ესე იყო ყოველთვის გავსო თქვენ ერთხელ მე შტაინერისტებს შევდი და ან გოგოლა მითხავს და ესე იგი ნუ ისეთი საუბრებ დიდები ძალიან და მეც რაღაცა 4 წლის მდელები მაგ გამოვცდები და მე ვუთხარი
მოდი ტიცი რა გავაკეთოთ მეთქი. და იქ ერთ ქალისთვის იყო მნიშვნელოვანი, რომ მართლმადიდებლობა წარმოგვეჩინა, რომ უპირატესია და არა შტაინერიზმი, ანთროპოსოფია და მე ვთქვი ესეთი რამე, რომ მოდი მოვაწყოთ შეხვედრა. მოვაწყოთ. და ამ შეხვედრაზე გამომჟღავნდება ბინარი მართალი და ვის მოიყვანო, მე ვთქვი რამოდენიმე დავასახლე, მათ შორის არქიმანდრიტი რაფაელი და რაფაელი არავა. იმიტომ რომ ძალიან კარგად იცოდნენ რა დღეში ჩავარდებდნენ. აი, მე მითხა მონარქი. უფალმა შექმნა რა ადამი. ერთი უნიშნულოვანი რამე უნდა გითხრა გამახსენებ თუ გამოჩა мама ლაზარის შესახებ. мама არსენი გამითხრა. უფალმა შექმნა რა ადამი. მას თავისი სუნთქვა შტაბერ. აქ იგულისხმება არა მარტო სული, როგორც ღვთის ხატება და მსგავსება, არამედ სახმრთო მადლი. ის ძალა, რომელსაც მოკლებული არიან დედამიწის დანარჩენი არსებები გარდა ადამიანის. მიაქციეთ ყურადღება მადლი. ეს უმთავრესი საკითხია ქრისტიანობაში. ვაგზელი მაგრამ და რამონად სამოთხეში ღმერთთან ერთობის საფუძველი იყო არა უცოდველი ბუნება ადამისა, მიაქციეთ ყურადღება. ესე იგი ადამი ხო უცოდველი ბუნების იყო სამოთხეში რო შექმნა, მაგრამ სამოთხეში ღმერთთან ერთობის საფუძველი იყო არა უცოდველი ბუნება ადამისა, არამედ მასში დამკვიდრებული საღვთო მადლი. ამიტომ ცხონების საფუძველი მადლი. გზა დაკარგული ედენიდან ზეციურ სამოთხისკენ მადლის მოპოვება. ეხა რაში ესახებს მანუდადა? ცოტა გამარჯვოთ და კომენტარი მე. და მეტის მეტად რომ არ აგზევდე, ეს უკვე პავლე მოციქული ამბობს, ძმანოთა დამოდა ვაგზელებ და მივდივარ იმ თავესთან, მაგრამ რა მინდა რომ გითხრა ძმანოთა და ესე იგი ზოგს ესეც მამარაფელი და რა მაგაღებული და წმინდა მამებიდან რა თქმა უნდა, ზოგს ზოგი ცოდვას უყურებს უბრალოდ. აი, ნიჰილისტურად განცხობილი, აღარ ვამბობ ახლა ათეისტები ცოდვას საერთოდ არასდროს არ უყურებენ, ხო? ნიჰილისტურად, მოდერნისტურად განცხობილი ის მართლმადიდებლები თუ მათქვია მართლმადიდებლები საერთოდ, მოდერნისტურად განცხობილი მართლმადიდებლები ცოდვას უბრალოდ უყურებენ. გამიგე? აი, საერთოდ უნდა დავიმახსოვროთ, უნდა ვიცოდეთ აუცილებლად, ვისაც სწორი აზროვნება აქვს, ის, ნუ ახლა გამონაკლისი მოვთვის არ, მაგრამ ძირითადად ძიმე ცოდვაში არ ჩავარდა. და ვისაც გადახრილი აზროვნება აქვს იგი რაღაცა რასული და ეკუმენური იქნება თუ მოდერნისტური იქნება, თუ ის ადვილად ვარდება ცოდვაში. იმიტომ რომ სწორი აზროვნებით ვინც არ იმას ისეთი წარმოდგენა აქვს ცოდვაზე, როგორც უნდა კონდეს, რომ იცის ცოდვის ეშინია. ხოლო გადახრილ აზროვნების ადამიანს ცოდვის არ ეშინია, იმიტომ რომ იმას თვლის არაფრა, რაღაც შეცდომა, რომელიც შეიძლება უბრალოდ გამოსწორდეს და მეტი არაფერი. გამიგე? სინამდვილეში რა ხდება? სინამდვილეში ხდება, რომ მადლი, რომელიც თქვა ქრისტიანებს ჩვენ მოგვეცა ნათლობის დროს, იცით ხო, მიროცხება ნათლობა, მადლმოსილი ხდება, ღვთაებრივი მადლი მოდის ადამიანზე. და თუ ეს მადლი თუ შეცოდა, მადლი გადის შენ. გამიგე? და ეს ხო ყველა ჩვენ შემიჩნევია ძმანოდადან, როცა ჩვენ ძიმე ცოდვაში განსაკუთრებით ჩავარდებით, რაღაც ჯოჯოხეთურს ხედავთ, რაღაც სასოწარკვეთილებისგან მიგვაქანებს, იმიტომ რომ ეს მაგის ხელში ვარ. იმიტომ რომ ცოდვა, ესე კი არ უნდა უყურო ცოდვას, როგორც რაღაცა მოდერნისტები როგორ უყურებენ, რა ცოდვას უნდა უყურო ჩვენ. უდიდეს ტრაგედია და ვიცოდეთ რომ ცოდვას ჩავარდეთ, ეს არის ღალატი ღვთის და შენი ნები ჩახტობა ეს მაგის ნავში.
და როგორი ხა ეშმაკის ნახში და ეშმაკის ფრანჩებში რო ხარ იქიდან გამოსულ ამიტომ გრძნობ ჩვენ ჯოჯოხეთა და მადლობა მერც მოგცა სინანული ეს საიდუმლო აღსარების საიდუმლო სინანული საიდუმლო ძმანო და დანო რომლითაც ერთადერთი ვითარ ჩვენ შემიძლია გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან ძმანო და დანო და თავისუფლდეთ მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზოგი ამბობს ერთმა ესეთი კარაბშუტული გამითხა კაცო რა წმინდანების კი დაცემულანო მოდის ხო ჩვენ ეს ამაზე უდიდესი წმი მარტინიანე გახსოვთ თქვენ უდიდესი წმინდანები დაცემულან მრუშობით და მერე რა აღდგარან ან მერე და ასე შემდეგ დაცემულან ზმანო დადანო ეს ხულება როგორ შეიძლება მრუშობაში თუ ჩავარდი ანუ ერთ-ერთ ძიმე უდიდეს ცოლვაში თუ ჩავარდი რა თქმა უნდა ფერზე უნდა არდი რა თქმა უნდა სინანული რა თქმა უნდა იმ სამსვე სინანულით უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან მაგრამ უნდა ვიცოდეთ რომ ეს დაცემა იმდენად ძლიერია რომ დემონურ სამყაროში მიყოფეთ დემონების ხელში მიყოფეთ ამიტომ გამოსვლა ძნელდება რა თქმა უნდა უნდა გამოვიდეთ ღმერთი დაგვეხმარება მაგრამ როგორი საქმეა ხა დემონების ხელში ხო არა ისინი როგორი იყვნენ ამ დახტასული ხდები ის შეწემით ქრისტიანი უნდა გამოვიდეს მაგრამ უკვე დიდი მისწრაფება კიდე უფრო დიდი მისწრაფება გამწოდვისადმი და ნებისმიერ სხვა წოდვისადმი ზმანო დადანო თუ ჩავარდა ამიტომ ქრისტიანი ჭეშმარიტ ქრისტიანი ცოდვას უყურებს როგორც დიდ ტრაგედია ამიტომ ეცილება ჩვენზე ზმანო დადანო იმ ათეისტებს და ნიჰილისტებს და მოდერნისტებს და სხვებს ვისაც რელიგიური არაფერი გააჩნია ეცინება რას წუხა რას ესენი ისინი ხო ვერასოდეს ვერ გაიგებთ პრინციპში თქვენ მაგრამ აი პავლე მოციქული რო ამბობს დევანდელ საკითხში და მეტის მეტად რომ არ აღზევდე ანუ ვიან პარტავლო გესმით პავლე მოციქული რას ამბობს ზმანო დადანო რა ხედა ხო მე აქ გამიდა კიდე ერთი რამ ჩართო მინდა რომ ეს თქვა მინდა აუცილებლად თქვა იმიტომ რომ ძალიან ბევრი დასცინის ისეთ სამდროებას რომლებიც დასაცინი კი არა დასადინებლები არიან ზმანო დადანო აი მოდით ახლა ვაშკაცურად ვილაპარაკოთ გულახდილად ვილაპარაკოთ თქვენ იცით სამდროები იცით თქვენ მამა ბესარიონ მენამდე მე ახლა ჩამოვკლიბ სამდროებას ძალიან ბევრია ესეთები მაგრამ ვისაც ვიცნობ мама бесарион менамде деканоз мама шио менамде деканоз ძმამისი мама ლევანი წავდი შია ეს мама დავითი ინდორაშვილი ისეთ რაღაც იქარემ ინდორაში мама დავითი საკაცე мама დავითი ფლივიზე мама დავითი არის ერთი ვარი არ მახსოვს იქ ჩოპორჩია მე მგონი კიდევ мама ირაკლი ჩვენი ჭინჭარაული мама ლაზარე мама დავითი мама ისა გიორგი мама კახაბერი мама მილიანი ვისაც მართმედებული აზროვნება ზმანო დადანო და ასე შემდეგ კიდევ ახლა მახსენდებ გინახე თქვენ ძიმე ცოტოში დაცემული არა რატო რომ მათ სწორი აზროვნება სწორი მიმართულება ძიმეში ცოლას უყურებენ დიდ ტრაგედიას და ვისაც ესეთი აზროვნება არ აქვს და ვინც იძახებს რომ სულერტია ბუდისტი ცხონდება ისე ცხონდება ან სულერტია რელიგია სულერტია ესეთები ცხვარია ხო ვიცი ჩვენ რამ ძიმე დღალობაში არის ეს ხო ვიცი ჩვენ ყველაფერი აი ძმანო დადანო ამიტომ ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა რომ ცოდვა ჩვენ უყურებდეთ არა აი ზოგმაიც ეს რა გამოვიდა მაშინ ესე იგი ჩავარდი ცოდვაში შეიძლება და ესე არ არის მაგრამ ესე მექანიკურად არა ცოდვაში რომ ჩავარდები უნდა იცოდე რომ ეშმაკის კლაჭებში ხარ თელი ბოროტის სამხარო ზუჭირავ როგორი საქმე შეიძლება ვერც გამოვიდეს ადამიანს ის რამ ხელა უბედურება შეიძლება ვერ ფერაფერი ვერ გააკეთოს და დაარჩეს და დაიღო სამუდამოდ ამიტომ არის რომ ამ ნაბიჯს რა წმინდანებს არ ხონდათ ვნება იოანე უკროპირი ამბობს იოანე ეს უფრო თვალსაჩინო ამიტომ ამბობ რუშოლს რო ლამრავი ცოდვა სხვა დიდი აი იოანე უკროპირი ამბობს იოსებზე განსოს 20 წლის იყო იოსები და პეტე პრესი ეს ლამაზი კალი იყო ხნოვანი შედარებით
ეტეპრე სწორი იყო ვნებაში იოსებისა და ყველაფერს აკეთებდა რომ დაეჭირა და ემრუშა და იოსები წარმოიდგინე თუ ვისთან ცხოვრობდა და რა დღეში იყო და ოქროპი რამოს რამხელა ვნება თვით ამ ბავშვს ეკნებოდა 20 წლის ბიჭს კაცო მაგრამ არც მენა ჰქონდა და აი ეს შეგნება ჰქონდა რომ სოდვა ტრაგედია და ღმერთის ღალატი და ამიტომ არ ჩავარდა ამ ცხოვრებაში თორე ადვილად მიდიან ესე ცხოვრებაში ხო იცი რა და აი ზმანო და დანო ეს არის ყველაზე მთავარი და პავლე ნახეთ რას ამბობს რომ არ მიაპარტავნობაში რომ არ ჩავარდე რომ არ ჩავარდე აპარტავნობაშიო გამოცხადების ზეუბიტო წარმოედგინე ხო ქრისტემ აირჩია თავმოციქულ ხო მაგითი არა მომეცა ერთი საინტერესო მომენტი ამასაც ჩავთავ რომ პავლე მოციქულმა სამოთხეში აკაცებული რო იყო არ თქვა თავის თავზე რომ მე ვიყავ არ კი ძმანოთა და რომ ვიღაც აბსალუმებს საიკითხავს მეტანებს გააკეთებ იქ ერთი ქალიო იქისაო კურნაცო ეგ ვიღაცა იქისაო რომ იყვარ მაგათი ყველა იზარ სამოთხეში ვიყავი და იმაში ვიყავ ეს ხო არ არის ეპრესიული სული ჯახო ხედავთ აა სვათაშორის მამა ლაზარეზე აქ ჩაუთა ოღონ ის რაც უნდა გითხარ ცოტა მერე ეხლა გამახსენდა უბრალოდ мама ლაზარესო мама ასენი მითხრა რომ ძალიან ბევრიო ეუბნებოდაო და ეხლაც წერენო რომ რა გამოცხადება ჰქონდა ესე იგი ეს არასწორი მიმართულება ესე იგი რადგან მიიციან და იცოდნენ და იციან რომ мама ლაზარე ასკეტული ცხოვრები ცხოვრობდა ძალიან დიდია და პატრიარქმა წესე შეაფოდა შეაფასა გამოცხადება თუ ჰქონდა თუ ესე იგი იმას კი არ ამბობენ რომ თქვა როგორი წესი ჰქონდა მოცვის, როგორი იყო ლაზარე, როგორი არასწორი მიმართულებაა და ამობენ რა გამოცხადება ჰქონდა. არაფერიო მე ვუთხარ მამასა. არაფერი გამოცხადება არ ჰქონდა. ხოლო мама ლაზარე თვითონ ამბობდა, მეც მეკითხებია გამოცხადება ხო ქონია თუ. ვერ ვიცი არაფერი გამოცხადება არ ჰქონია თუ კაცო. და მე თურმე мама ლაზარე იყო საოცარი იმორის კაციც, მიუხედავად ასეთი ასკეტობისა. იუმორი გაიგაგები. მაგალითად, დრამას როიწვა და იგივე მიხვდებოდი, მე მიხვდებოდი რაგორი იუმორი იყო. თორე უსერიოზულესი კაცი და мама ლაზარე მითხრა ესეთი რა. თუმცა მქონდა ერთი გამოცხადება, თურმე უთქვია мама ლაზარეს. სიზმარში ერთხელ გამოცხადები მქონდა და რატომა გაგიშა ხალხი, რა გამოცხადები. ხი იმაში პიჩი ყოფნი და რა გამოცხადება და ერთხელ ნახე რომ მონასტერი საფსო იყო უამრავი ხალხი. და ეჩუმებოდიო რა კიდად მონასტერშიო კაცო რას არობთ ამ ჩემ კუდროებასო წადით აქეთან გადით ეჩუმებოდი გამიგე ხო მაგრამ გამნაგზობდა ვიტყვი იმასაც мама ლაზარემ საოცარი რამ მითხრა мама ისა мама იუმენი არსენი мама ლაზარემ საოცარი რამ მითხრა რაც უდაოდ დასაწყისშივე ნიშანია მისი წმინდანობის мама ლაზარე როგორ დაიცვალა ესე იგი მე გამომცხეს და მივედიო და ხელები მე შეუკარიო და აი ეს ექონდა ხელები აი ეს როგორც არის შეუკარიო ეხლა ლაზარე ისა არსენი ეხლა გაზრდილია мама ლაზარეს ის რომ ბავშვი იყო ტექნის რომელი და მისი ძმა გასაკუთრებით და წარმოიდგინე მისთვის ეხლა როგორი ის იყო ტრაგედია мама ლაზარეს გარდაცვალება და თუმცა мама ლაზარეს დასაფლავებაზე ეს მოდერნისტების გულის ასაკი გულის მოსაკლავად ჭალებში ეს იყო ნამდვილი ზეიმი და ზოგიერთს რომ გამოხარდა და ერთს დაფარა და გამოხატა საცოდავებმა იცოდნენ რომ ეს იყო პირიქით ეს იყო ზეიმი მართლმადიდებელი ზეიმი რო არ გარდაცვლილიყო ამ ხანაში мама ლაზარე ამ ზეიმი ეს ზეიმი არ იქნებოდა ამიტომ ღმერთმა ისე სამოთხეში გაიქმა და ჩვენ აქ გვანახა საოცარი მართლმადიდებელი ზეიმი სამოთხის ნეტარებაც მომდა და აი მოკლედ ესეთი გარდა ესე იყო გარდაცვლილი და რო შეუკარი ხელიო და ისაო სახეზე კოცნიდიო ტიროდიო და ვეუნებოდი мама ლაზარე დაგმოცე დაგმოცე ვიმეორებდი წავიყარე ავიყარე მონასტერში და ხელი კონდა ესე ეს გარდაცვალების შემდეგ დაახლოებით იოანე პროფილმაც რო მიცვალებს რო უთხეს დაგმოცე ესე ხერს და გადასახდა აი ეს მინდოდა მეკვა რა შეიძლება რომ ეს
sa otcami na mňa nebyli sa stavili. A Pavle moci kuli. A je si to kávaket. Pavle moci kuli, Jamloci. Bez samé cazy, ja pred cenuli, Pavle moci kuli. Roma čalade, ja pa tam nebašio. Chmert ma moca me, nestali chodši. No čakali chančali gulši. No čakali. Satani sa delo zičenda, satame bla. Ano rasam. Čivi moca, ti čivi. Ešte rinci kvera, vas konda, svada sva na ira tamo ben, aga uveda se namaz jari, ešte i vas konda, rogoc epilepsija, epilepsija. Magra bez epilepsija, tu me daje svoj mašen, de krasac Kristi, rode sad, kristijanova su kada gebna, mas šebne, koje bi tro kolavne, zanac abebne, tam didi, travle bi šebne, da korce je travle šebne, daje svoj epilepsija. Mas modi od eso širav da ga zarmojkide. Da kaci, kaci ma robila pjeru sopne moakci, jer je bile niki evo, se gi zarmojkide dro, rogo mi kadaga, rogo še i lebo da vas se kadaga. Es holot taj bilica, holot Kriste zali. Je bile tih zrogo še i lebo, ro, rame, zala na rekli ga uga, od bizikura. A mi to mamo, momet sa čiri mogle desi, to je više, su ono čiri. Roma ravzevde, deset su tizgan je biti. Mieca, Roma rachzevde, sa no arčavar mi zapadáme, veš, kde sme? Kde sme tu je rasazianu a roca Pavle dá para, Pavle dá para. Meky, a my chodí zeca, že ja tak sem tu. To sú chodí rávacem, vyhodne, v tišom my zgamo chádeme, v tibernom my zgamo chádeme, zeca, že ja tak se vás samotrešil opená, zna rávac sa stavlom sa. Da, da chalchy, zogi, učereb smak. Zmano da da, da momet sa ešte vivi to rom arabijan partavu, kde smi? Sam si zveve dve upal zgama šole metki. Se ki nu im to ro, kada ge maš je arech mare buda, fo? Eha, kudeli lua, kada ge mis tu zudeli, sad ži lua ro, ifo sti si kura zlije, gone privata z romu, konde s monacem, fo, oni se monacem te, una, gone drugi šromis. Zarno idine, te haro, har, ესე იგი, ეპილეფსია გემართება, ხო, ვერ მოემზადები კადაგებისთვის. იგივე იყო. პავლე მოციქულს უნდა ეკადაგა თემსოფლიოში, და როგორ უნდა ეკადაგა? ამიტომ თხოვდა, რომ აიღე ჩემგან სამჯერ თხოვე უფასო და მითხრაო ქრისტე. შენთვის საკმარისია ჩემი მადლი, ესმი, რაც მოგეცი. შენთვის საკმარისია. ამიტომ თქვები უძლურები, ამოს პავლე მოციქული. Ამოიქნე ძმანო დადანო ქრისტე მუხა შეხარ გამოციკული შეხარ ჩემი დამადასტურებელი იქნები თემ სოფლიოში პავლე რომელიც ქრისტიანობის წერი იყო პრინციპში გაუნათლებელი კაცი არაფრის მქონე არაფრის დიდად არ გამოირჩეოდა ერთადერთი თავდადებით და პავლე მოციკული ესე იგი უცებ თან მთელი ქრისტეს ეცხრდება ქრისტე იმიტომ რომ მან მიხვდა ისე ჭურჭელი იყო იხვდა მის მოიქცეოდა და დიდი იქნებოდა და ეუნება შენ იქნები ამას არ უნდა კონტექსტი და ნუ მე გამოცხადებებით რა არ მხრა რა არ მიცა სამი წელი ეცხადებოდა ყოველ დღე პავლეს ქრისტე და არაბეთის უდაბნოში და წარმოიდგინე როგორ კანდიდდა და რა თქმა უნდა უკვე პირდაპირ უკვე მხრა ყველაფერი ის ცხონდებოდა წარმოიდგინე როგორი მიმართულება მიეცემოდა პავლეს აღარაფერს არ შეეშინდებოდა ზმანო და და შენი მამა ამიტომ თქმები უძულურები რაღაშიაშია და პავლეს გამოდიოდა ქადაგებდა და ამ დროს ეჩუბებოდა რომ შენ ასეთო შენ ისეთო ქვეფსესოდე მაგრამ ყველაფერი ბედნიერება იმიტომ რომ ქრისტესთან იყოს ამიტომ თქმები უძულურები ჩვენც ამიტომ უნდა დავთქვენ უძულურებით როცა ჩვენ ზოგიერთი იქ ინსტიტუტში იქნება სამსახურში იქნება მეუბნებიან ხოლმე რომ ამა ვიქ ლანცავენ და სხვენიანო ხმა მოვიდა, იმიტომ რომ ისინი იფიქრებენ, რომ მე ვიღაცა ჩამორჩენილი ვარ, რასაო ქრისტიანო, აი პავლე, აი, ნახე ამას არ ცხედა, ამიტომ განაგიდა ღმერთმა. ესე ჩვენ მონათულები ვარ, ჩვენ ეს მაგლი მოცემული ვარ, უნდა შევინარჩუ. აუცილებლად უნდა შევინარჩუ. ამიტომ თუ ესეთი ასპარეზი ხდება შენ სამსახურში, ის ვიღაცები ამობენ ქრისტეს დასრიან საქმეებზე და დაამტკიცე შენ ჭეშმარიტებ. დაგცინო. ამიტომ თქვენი უძლურები.
ამიტომ თქმები შეურაცხყოფი, თქმები გაჭირვები, თქმები დევნილობი და ქრისტეს გამო შევიცხოვრებ. გესმით რა ხდება ძმანო და დანო? ცოდვა დემონურ ძალებთან შეკრა, ღმერთთან განშორება და დემონთან ურთიერთობა. ამიტომ ვაგრძელებ იმ ქადაგებას. ამიტომ ცოდვაში ჩანერგილი იმ ატომურ ბომბის აფეთქებას. ამიტომ ცოდვაში ჩანერგილია, თითქოს დაპროგრამებულია სიკვდილი და უბედური. და პირიქი სახმრთო მადლს სული შეიგრძნობს, როგორც სიცოცხლეს და ბედნიერებას. რამდენჯერ მოხილა მძიმე ცოდვაში ყოფი მოსულას, ეკუთ არა ეკლესიური ადამიანი, იმიტომ რომ აქ ეკლესიურზე კი არ არის ლაპარაკი, არა ეკლესიური ადამიანისთვის ეს ყველასთვის, ეხლა რომ ამბობენ ჩვენთვის მთავარია კონსტიტუცია და არა მორწმუნეებისთვის არის მთავარი, ეს ყველასთვისაა, მაგრამ თქვენ უარყო ამაში ეს, ჩვენ არ ვარყო, თორე საფრთხული ყველასათვისა პასუხისმგებლობი და კი არ გადის ის ადამიანი, ვინც იტყვის არა მე არ წავს ქრისტიანობა, განათავისუფლდება ეს პასუხისმგებლობი და მაგრამ ისეთიც ასეთიც არაეკლესიური მოდის და ტირის, იმიტომ რომ ხდება ცოდვაში ჩავარდა ერთხელ, უჯენ მძინდება. ეს ჩვენ ხო თვით ეხა და ხო ვიცით, რომ ეს დემონურ გარემოში იმყოფება და ხდება რომ ქრისტიან გამოსახა. მოდის საერთოდ არაეკლესიური ადამიანი, და ჩვენ ხო ეკლესიურები ვარ, მაგრამ არ ვარდები ძიმე ცოდვა, ან ვარდები და ისევ ეღარ ვკინი ვარ, ის საერთოდ ზოგჯერ ვერ ვკინი ვარ, ის საერთოდ არაეკლესიური და ტირის. რატომ? იმიტომ რომ მიხდა საშინელებას და გადმოვიდა სული წმინდა, რომ მან თქვა აი მივალ და აღსარებას ვიტყვი. და როდესაც ამბობს აღსარება, ტირარი ადამიანი, კაცი, აღსარების წაკითხვის შემდეგ, შენობის მოცვის წაკითხვის შემდეგ, სახელურად ხდება და ბედნიერი ხდება. აი ძმა მოდა და მადლი, აი ამ გარეგნული გამოსახულება, გამოხატულება ძმა მოდა და დახსოვთ რუსთაველის ფილოსოფია. სიცრუე და ორპირობა, იგივე ცოდვა, აბნევს ხორცსა, მერმე სულსა. და ყოველ ჩვენას აქვს მადლის დაკარგვის გამოცდილება. გვაქვს და ამ დროს გრძნობთ ყველაფერზე ძვირფასი ტოვებს. გადის ჩვენგან, ჩვენ გამიცდით საშინელ მწუხარებას, თითქოს სიკვდილის კარიბჭეს მიუახლოვდით. ამიტომ ცოდვა ყველაზე დიდი უბედურება და ყველაზე დიდი ბოროტება დედამიწას. და დავამთავრებ. პიროვნება ერთი მინდა ვთქვა, რომ ზოგი ამბობს, რომ რატომ პირდაპირ არ მოვცა ერთმა და ეს პირდაპირ, აი ადამს ხო ჰქონდა ესე იგი მადლი და ევას ესე შეიქმნენ ის, მაგრამ და იგივე ჩვენს გამოსაცდელად ამ მადლი ხო ზოგი ამბობს, აი როგორი თავდაბალი კაცია ბუნებრივად და რატო არ არის თავდაბალი, ბუნებრივად თავდაბალი, ვინც არის თქვათ ეს ნიჭი მიმადლებულია ღვთისაგან. ეს უნებლიობა, რომ თვისებაში გადავიდეს, საჭიროა გამოცდა, ხო? და თუ არის ნამდვილად ეს თავდაპირველი, ეს თქვათ უნებლიობა, მაგრამ აი ცნებების შესრულებაში გამოიცდება და გამოიცდება ეს ადამიანის ძმა და დანა. პიროვნება არჩევანის შესაძლებლობას ფლობს, ეს არის ყველაზე ბედნიერი. მაგრამ ბოროტად იყენებ ზოგიერთი და აი ღმერთმა თავისუფლება მოგცა, რასაც მინდა იმას გავაკეთებ. ღმერთმა თავისუფლება იმიტომ მოგცა, რომ სწორი გზითია. გამიგე, იმიტომ რომ თუ თავისუფალი არჩევანი არ იქნება და ვერ სწორი გზით ვივლიდით და ვერ ბოროტი გზით ვივლიდით, ვივლიდით როგორც ხორები და ცხენები ერთი მიმართულებით, რასაც დაპროგრამებით, რაშიც დაპროგრამდებოდი. ამიტომ ესე იგი პიროვნება არჩევნის საშუალებას ფლობს, შესაძლებლობას ფლობს. ამიტომ მას შეუძლია სულიერი გზის ყველა ეტაპზე მიიღოს მადლი, ანუ 100 წლის, 50 წლის, ანუ უარყოს იგი. ადამიანის ნების გარეშე შეუძლებელია მადლის მიღება და ღმერთთან ყოფნა. ამაშია ცხონების საიდუმლო.
დაგლოცოთ გაგახავოთ გაგაძლიეროთ და ის მაღლი რასაც ჩვენ ვფლობთ ქრისტიანები სოდვით არ უნდა განვიშოვოთ მაღლა დაბა თუ უძრულები ვართ მოხდება არამე იმ წამსვე ფერზე დაბრუნება იმ წამსვე სინამდვილე და მაღლი ისევ მოვაჩვენებთ დაგლოცოთ გაგახავოთ